სოფელ კაბალში სპეცდანიშნულების რაზმს ცეცხლი იმ დროს გაუხსნეს, როცა სამართალდამცველები ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი მირზა ალიევის დაკავებას ცდილობდნენ. სპეცრაზმელი დაიჭრა, ალიევი ლიკვიდირებულია, საპასუხო სროლის დროს ის ადგილზე მოკლეს. თვითმხილველები ადასტურებენ, რომ სროლა ალიევმა დაიწყო, თუმცა მისი კრიმინალური კავშირების შესახებ არაფერი იციან. პირველად ამანის სროლა, მაგრამ ამას ეგონა, რომ ვიღაცა ქურდი შემოვარდა სახლში. პირველად ის მირზამ და მერე უკვე საპასუხო ცეცხლი მოყვა. როგორც მე ვიცი, ეგრე იძახიან. მირზა ალიევმა ინტენსიური ცეცხლი გახსნა სპეციალური დანიშნულების რაზმის თანამშრომლების მისამართით. შედეგად გუნკედის არეში მძიმედ დაიჭრა ერთ-ერთი სპეცრაზმელი. პოლიციის საპასუხო ცეცხლის შედეგად მირზა ალიევი ადგილზე იქნა ლიკვიდირებული. მძიმედ დაჭრილი სპეცრაზმელი კლინიკაში გადაიყვანეს. ექიმი ამბობს, რომ მის სიცოცხლეს საფრთხე აღარ ემუქრება. დაჭრილი საავადმყოფოში შინაგან საქმეთა მინისტრმა მოინახულა. ჭრილობა არის მძიმე ხარისხის, მას შეეძლო სიცოცხლესთან შეუთავსებელი მდგომარეობის დაყენება, მაგრამ საბედნიეროდ პაციენტი ამ ეტაპზე სტაბილურია. შინაგან საქმეთა სამინისტროში სისხლის სამართლის 5 საქმის დეტალებზე ისაუბრეს. ბრალდებულებს შორის მსჯავრდებულები და საზღვარგარეთ მყოფი პირებიც არიან. უწყების მიერ გასაჯაროებულ ჩანაწერში ისმის, რომ კანონიერი ქურდი ენცო, იგივე კაკო ტუღუში, გიორგი მიქაძის რეპუტაციის შელახვას და გინებას უკვეთავს. საქმე სავარაუდოდ ლევან ჯანგოლაძის მკვლელობას უკავშირდება. ახსენებენ გიორგი ჯოხაძესაც. ტრაგონი გაატარეთ ბახატო გალასავოი მასა ქურდების შენია მაგიაზე კიდო დიდი ხანი ეს დიდი მიქაძე, პატარა მიქაძე და ჯოხაძე ესენი არიან ამგეს ვინც გვერდში დაუდგება იქიც მაგინალი ბ***ია რომ იყვანეს პადრი შეკაბავშო ბიჭო და დაუწა და სათამი ხარ შენი ლაზარე გრიგორი დიასი დედა ბაროტი მომეციო. ქვეყნიდან წასულ დავით მიქაძეს ბრალი დაუსწრებლად წარედგინა. დაკავებულია მისი დაცვის ყოფილი უფროსი დავით ჩუბინიძე. ირკვევა, რომ ბრალდებულები 5 ცეცხლსასროლ იარაღს დაეუფლნენ, საიდანაც ნაწილი გაასაღეს. ეს ფაქტი, რომ ვიღაცა და 5 წლის წინანდ რაღაცა იარაღზე საუბრობს, ხო სასაცილო. გამოძიებით დადგენილია, რომ 2021 წლის სექტემბრის თვეში დავით ჩუბინიძე და დავით მიქაძე წინასწარ შეთანხმებით ჯგუფურად დაეუფლნენ ვახტანგ კობიაშვილის სახელზე რეგისტრირებულ 5 ცალ ცეცხლსასროლ იარაღს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კიდევ ერთი ფარული ჩანაწერი გაასაჯაროვა. საქმე ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევას უკავშირდება. ჩანაწერში, სადაც სიცოცხლის მოსპობის მუქარა ისმის ეგრეთ წოდებული ქურდი ლევან აბულაძე, მანუჩარ ელიავა, ტარიელ ონიანი და მერაბ სუხუმსკი, იგივე მერაბ ჯანგოლაძე ფიგურირებენ. მე ჩემი დედა მეწოლებად შვილება მიჩემია რომ მეწოლე მეცი. აიღება ჯანგულაძე ერთადია მაშინ. ჯანგულაძე ხალხი ისეთები შეიძლება სოხუმები. ყველა ვარიანტი. სოხუმები თორემ ჯანგულაძის სტანდარტ გასავლენია. ორგანიზებული დანაშაულის სისხლის სამართლის კიდევ ერთი საქმე ფულის გამოძალვას ეხება. ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტი და ქვეყნიდან მიმალული ელგუჯა მამედოვი დიდი ოდენობით თანხას ითხოვს. ჩანაწერში მამედოვი სოფელ კაბალში მომხდარ შეკვეთილ მკვლელობას ახსენებს და სავარაუდოდ 1 წლის წინ ჩადენილ დანაშაულსაც აღიარებს. მას ამ საქმეზე ბრალი უკვე წარდგენილი აქვს. კაბალში მამაკაცი საკუთარ მაღაზიაში სავარაუდოდ იმიტომ მოკლეს, რომ ეგრეთ წოდებულ ქურდებს თანხას არ უხდიდა. ჩემი ავტორიტეტი საფუჭება, იგი? შემხდი, აბა ერთი შემხდი. ამოდი, აბა აქეთ ამოდი რა. ხალხი არიან გელუდებიან და აბა ამოდი. მე სახლიდან გარეთ არ წავ. შენ სახლიდან გარედან სადაც გდახავ, იქ დაგლეწა მე პირადად ეხლა. თუ გინდა აფენში მიდი ეხლა, თუ გინდა ლაგოდეხში მიდი. შინაგან საქმეთა სამინისტრო ნებისმიერი წინააღმდეგობის მიუხედავად უზრუნველყოფს, რომ კრიმინალი ჩვენს ქვეყანაში ისტორიულ მინიმუმამდე იქნეს დაყვანილი. ქურდული სამყაროს წინააღმდეგ ჩატარებული სპეცოპერაციის ფარგლებში დაკავებულ 34 პირს ბრალი უკვე წარედგინა. დანაშაულები 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.